ჩვენი სულიერი ოპტიტო მატერიალური თანადგომითა და ურთიერთ თანადგომით გამამხნევოთ ერთმანეთი, ამოვიდგეთ ერთმანეთს კარში, რითაც შეგვიძლია, როგორც შეგვიძლია, და ფიქრობ, არანაკლები მნიშვნელობა აქვს. დღეს საქართველოში, საკუთარ სამშობლოში, ტოლილი ოჯახებისა და მათი წევრებისათვის იმ სულიერ თანადგომას, იმ შემოქმედებითი კულტურის თანაზიარობასაც, რომელსაც ჩვენ ჩვენი მოგზელებული რეპერტუარიდან შემოგთავაზებთ. Thank you.
ხმეთეთრი სინანდელი გადაგებია. Oh,